Kelly Degnani შემაჯამებელი პრესკონფერენცია ელჩმა საქართველოს ამერიკის ურთიერთობებზე მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებზე ისაუბრა და კიდევ ერთხელ გამოთქვა მოსაზრება 2024 წლის არჩევნებსა და ხმის მიცემის ელექტრონულ სისტემაზე. Დიპლომატის თქმით, ეს სისტემა 100%-ით დაცული არ არის. ასეთი შეფასება გაუგებარია მმართველი გუნდისთვის, რადგან როგორც თავად განმარტავენ, სწორედ Kelly Degnani იყო ამ სისტემის დანერგვის ერთ-ერთი ინიციატორი. Აუცილებელია საგანმანათლებლო კამპანიის ჩატარება. Დარწმუნებული ვარ, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია მაქსიმუმს გააკეთებს მომდევნო თვეებში, რომ მოახდინოს საზოგადოების ინფორმირება. Ელექტრონული არჩევნები არ არის 100%-ით დამცველი. Გვინახავს სხვა ქვეყნებშიც, სადაც იყენებენ ელექტრონულ არჩევნებს. Ჩვენი ქვეყნის ჩათვლით, ზოგიერთ ქვეყანაში გარკვეული გამოცდილების შემდეგ გადაწყვიტეს, რომ არ არის ეს საუკეთესო, რადგან მას გარკვეული შეზღუდვები ახლავს. Ამიტომ ინფორმირება მოსახლეობის თუ როგორ მუშაობს ეს ძალზედ მნიშვნელოვანია, რომ შემდეგი არჩევნები წარიმართოს სირთულეების გარეშე, რომ არ იყოს შეფერხებები და ტექნიკური ხარვეზები. Სამართლობის პიკია, იმიტომ რომ ელექტრონული არჩევნები, მათ შორის პროპორციული არჩევნები, ეს სწორედ ის თემაა, რომელსაც ოპოზიცია და საზოგადოების დიდი ნაწილი ეთხოვდა. Დიდი ნაწილი, მაგრამ არა ყველა და არა უმრავლესობა. Მაგრამ რახან ეს გაკეთდა, ეს ნაბიჯი გადაიდგა. Ისეთი შთაბეჭდილება რჩება, რომ გაყალბების წინაპირობის საფუძვლის ან მექანიზმის არარსებობა გარკვეულ დისკომფორტს უქმნის ოპოზიციას, რომ აღარ ექნებათ დაბრალების საშუალება, თუ კი არჩევნები იქნება ელექტრონული. Უშუალოდ ქალბატონი ელჩი და მე კარგად მახსოვს ძალიან ჩართული იყო პირდაპირ ელექტრონული არჩევნების დამკვიდრების საქმეში ჩვენთან საქართველოში. Მახსოვს ეს ამბავი, რომ ეს ქალბატონი ელჩი მოგვიწოდებდა ამისკენ, გავიდა ერთი წელი, ახლა ამბობს, რომ თითქოს აი შეერთებულ შტატებშიც არის პრობლემა ამის. Შეერთებულ შტატებში ამის პრობლემა კი არ არის ელექტრონულ არჩევნებში. შეერთებულ შტატებში პრობლემა იყო ფოსტით გაგზავნილი ხმების.